ეს აჭარაში კორონავირუსის გამოვლენის მონაცემია ორი კვირის მანძილზე. Რიცხვები კარგად აჩვენებს როგორ იმატა შემთხვევებმა. Არც იმის გამოცნობა იყო რთული, რომ საავადმყოფოებს დღითი დღე კიდევ უფრო მეტი პაციენტი მიაკითხავდა. Პროგნოზებს მთავრობა თავად აკეთებდა და ამაში ახალი არაფერია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ასეთ ფონზე საწოლების სრულად ათვისებული ამ დრომდე არაა. Მინისტრმა, რომელიც ჯერ კიდევ გუშინ ამტკიცებდა, რომ საწოლების რაოდენობა უკვე შევსებულია, ფორმულა შეკითხვის შემდეგ რიტორიკა შეცვალა. Ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს, რომ კერძო კლინიკებთან პროცესი გართულებულია. Კერძო კლინიკების აქტივობა არის საკმაოდ გართულებული, ვინაიდან ისინი აცხადებენ, რომ მათ არ აქვთ ადამიანური რესურსი იმისათვის, რომ მიიღონ პაციენტები. Ჩვენ რამდენჯერმე შევხვდით კერძო კლინიკების წარმომადგენლებს და მათ მოვთხოვეთ და დავავალეთ, რომ დროულად მოახდინონ იმ არსებული რესურსის ოპტიმალურად უზრუნველყოფა, რათა ჩვენ პაციენტებისთვის ჩვენ მაქსიმალური შესაძლებლობა გვქონდეს ჰოსპიტალურ სექტორში გაუწიოთ მომსახურება. Ministrii ara concretebs ram gamoiçuia gartuleba da tu gasul tsals mzgavsi ram ar momxdara akhla ra moxda problema da finansebashia tu komunikatsiashi es ganzxadeba saertot ukvirtaqarashi regionis saministros informatsii darchenili saavadmqopobi processhi male chaertvebian mat shorisa khelva chaurshi arsebuli klinika medina da evexis klinika kobuletshi aghmochnda rom arts evexis referaluri saavadmqopo qopila amdromde covid mimghebi batumshi direktori atsxadebs rom komunikatsia mkholot 3 dghis tsin shedga Evexis ორივე კლინიკა COVID ინფიცირებულ პაციენტებს პარასკევიდან მიიღებს. Მედინაში კი კომენტარი დღეს არ გაკეთებულა. 84 საწოლით დავემატებით იმ დიდ რესურსს 700 საწოლი გვაქვს, მე მგონი თუ არ მეშლება 6000 ტირანად გამოყოფილი. Რა იყო მიზეზი, რის გამოც აქამდე არ ჩართულ ხართ ამ პროცესში? Სხვისი სახელით ვერ ვილაპარაკებ, რა კონკრეტულად ჩვენ კლინიკაზე და ქსელთან არანაირი ურთიერთობა არ ყოფილა, აი მე განსაკუთრებული პირობების ჩვენგან მოთხოვნაზე. Ამ ტალღაზე დაახლოებით 3 დღის უკან დავიწყეთ საუბარი და დღეს საბოლოოდ მივიღეთ რაღაც ყვეთილება, რომ ერთობით პარასკევით. Მე შემიძლია ჩვენი კლინიკის მაგალითზე ვთქვა, რომ პრაქტიკულად ძირითადად პედიატრიულ კონტინგენტს ჩვენი კლინიკა მკურნალობს. COVID პაციენტებს გულისხმობ და ჩვენი კლინიკა ასევე ემსახურება როგორც COVID ასევე არა-COVID სეგმენტს და აქედან გამომდინარე სრულად ვართ ჩართულები. Ტიკარაძის განცხადებები უადგილოა. Ამის შესახებ კი ჯანდაცვის ექსპერტები აცხადებენ, რომლებიც რეგიონში არსებულ ვითარებას ყოველდღიურად აკვირდებიან. Ამბობენ, რომ შემოდგომის პიკის დროს პროცესში ყველა კერძო კლინიკა იყო ჩართული. ახლა არსებული ვითარება კი სრულად მთავრობას უნდა დაბრალდეს. Tu მათ არ აქვთ იმის უნარი, რომ დღეს შექმნილ სიტუაციაში მოელაპარაკო რომელიმე კლინიკას, ეს არ ნიშნავს, რომ ამ კლინიკების ბრალია, მე ვფიქრობ, სამინისტროს ბრალია. Კერძო სექტორს არასოდეს, ხას უსვამ, არასოდეს პრობლემა არ შეუქმნია სახელმწიფოსთვის, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს ორგანიზებას და ელემენტარული ტექნიკური პირობების შექმნას ჩვენი კოლეგებისთვის. Აჭარაში COVID მიმღებს საავადმყოფოებში 900-ზე მეტი პაციენტი რჩება. მინისტრი აცხადებს, რომ პირობა კლინიკებისგან მიიღო და საწოლები მალე დაემატება. ტიკარაძე სხვა ბერკეტი არც აქვს. კლინიკების გადაკეთება COVID მიმღებებად სავალდებულო შესაძლოა გახდეს შესაბამისი ბრძანებით. ამას კი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება სჭირდება. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაზე კი ღარიბაშვილს ცალსახა უარი აქვს ნათქვამი.